უმაღლესი ან პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულების სტუდენტებს, რომლებსაც ბიზნესის განვითარებაზე ორიენტირებული ინოვაციური იდეა აქვთ, მის განსახორციელებლად დაფინანსების მოპოვების შანსი ეძლევათ. განათლების, მეცნიერებისა და ტექნოლოგიების განვითარების ფონდის მიერ გამოცხადებული საგრანტო პროგრამა სტუდენტებს პროექტის 10.000 ლარით დაფინანსების საშუალებას აძლევს. სტუდენტები თემატიკის შერჩევაში შეზღუდული არ არიან. კონკურსანტების შერჩევა ორ ეტაპად მოხდება. პირველ ეტაპზე სტუდენტებმა ინოვაციური პროექტის მოკლე ვერსია უნდა წარადგინონ, მეორე ეტაპზე მათი პრეზენტაცია გააკეთონ. ზემოთხსენებული ეტაპების გავლის შემდეგ ქვეყნის მასშტაბით გამარჯვებულ 10 სტუდენტს საკონკურსო კომისია შეარჩევს. გამარჯვებულებს პროექტის განხორციელების პროცესში აღჭურვილობისა და სხვა მასალების ხარჯები დაუფინანსდებათ. პროექტების ელექტრონული რეგისტრაცია 25 ნოემბრამდე გაგრძელდება. ინოვაციური პროექტების განხორციელება სტუდენტებს სამომავლოდ უნივერსიტეტის ბაზაზე შექმნილ ინოვაციურ ლაბორატორიაშიც შეეძლებათ. ჩვენ ვეძებთ ყველაზე ნიჭიერ და კრეატიული ნიჭი დაჯილდოებულ ახალგაზრდებს წარმოადგინონ ინოვაციური პროექტები, რომელსაც აქვთ კომერციული ღირებულება, მათ შეუძლიათ 6-თვიანი პროექტები წარმოადგინონ, 10.000 ლარამდე მიიღონ საგრანტო დაფინანსების სახით. 25 ნოემბრამდე არის ვადა პროექტების ელექტრონული წარდგენისა ჩვენი ფონდის ვებგვერდზე. მისი მისამართია tsfund.g. ის პროექტები, რომელიც დღეს არის წარდგენილი, თავისუფლად შეიძლება განხორციელდეს აი ამ ლაბორატორიაში. ჩვენ იმედი გვაქვს, უბრალოდ ბოლო აი ეტაპი გვაქვს უკვე დამონტაჟების და გაშვებისა. ამიტომ სადღაც ნოემბრის თვეში ჩვენ გეგმავთ ამ პროექტის უკვე რეალიზებას. ნიმუშავე უფრო სხვა განხრით პროექტებში, რაც შეეხება ბიზნეს და ინოვაციურ ტექნოლოგიებს და სხვა რაღაცებს, ეს ჩემთვის პირველი იქნება და შესაბამისად დაინტერესება დიდია, იმიტომ რომ მაინტერესებს გამოსადეთ საკუთარი თავი ამ ხრიფ.